ერთი კამერა, ერთი კახი, ერთი სკამი, ერთი საათი და 101 ემოცია. TBC ბანკის გალერეაში დღეს კახი კავსაძის ფოტოსპექტაკლის გამოფენა გაიხსნა. მსახიობის 101 ემოცია ფოტოგრაფმა მინდია მიდელაშვილმა 101 ფოტოთი გადმოსცა. ფოტოსესია მინდია მიდელაშვილის სტუდიაში გაიმართა, სადაც ცნობილი მსახიობი თავისი ცხოვრების შესახებ ყვებოდა. 101 ემოციური კადრიც სწორედ ასე ერთ საათში შეიქმნა. ეს მინდია მიდელაშვილის მეექვსე პერსონალური გამოფენაა. გამოფენა TBC გალერეაში 30 სექტემბრამდე გაგრძელდება, შემდეგ კი კინო ამირანში გადაინაცვლებს. მე არ ვიცი იქ რამდენი ემოცია, მაგრამ ამ შემთხვევაში მე რომ 1001 ემოცია მაქვს, ეს ნამდვილია. მართლაც არ ვიცი, ისეთი უცნაური ემოცია შემიპყრო ეხლა. მე არც ვიცოდი როგორ მოქცეულიყავი, რანაირად მოიცო სულ ჩემი სურათია გამოკრული. მე ესეთ გამოფენაზე ჩემ ცხოვრებაში არ ვყოფილვარ და როგორ შევაფასო ეს ყველაფერი არც ვიცოდი. აბსოლუტურად განსხვავებული და უნიკალური იყო ის, ასე ვთქვათ, ჩემ ფოტორესპონდენტებთან შედარებით, რადგან მე არ დამჭირვებია, რომ ბატონო კახი, მოდით ესე გავაკეთოთ, მოდით ისე გავაკეთოთ, ბატონმა კახიმ უბრალოდ წამებში გაიგო მე რა მჭირდებოდა. აი მე მაგალითად არ ველოდი რომ ესეთი რაღაც დამხვდებოდა. სულ მებუზღუნებოდა რაღაცა სურათები გადამიღესო, ისაო, რას ვლაპარაკობ, არ ვიციო, ალბათ გიჟობ რა. აი მთელი ცხოვრება. დამეთანხმებით, ძალიან საინტერესო გამოფენაა, ასე რომ თუ დრო გაქვთ, აუცილებლად ესტუმრეთ TBC-ს საგამოფენო დარბაზს. აი ასეთი იყო კულტურის ქრონიკა დღეს. ერთმანეთს ორშაბათს შევხვდებით, ბედნიერ შაბათკვირვას გისურვებთ. ასეთი იყო სალომე აჟბას კულტურის სიახლეები. რეკლამის შემდეგ სპორტის ახალ ამბებს.